გადაცემა ზურგჩან თეს წარმოგიდგენთ ტურისტული კომპანია Voyager 365. შექმენი შენი დაუვიწყარი მოგონებები. მე ჩავდებული ვარ რუკა ხარი. პასპორტი მინდევს, რავის მეგონი. ბროცლავი, პოლონეთი. ჩვენ ახლა გავართ ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობის შესასვლელთან. ეს გახლავთ ბროცლავის ბოტანიკური ბაღი, რომელშიც ძალიან ბევრი სანახაობაა. ამ ბროცლავი სეირნობის ქალაქია და სწორედ ერთ-ერთი ასეთი სეირნობის დროს შემოვამაზებო აღმოჩნდით აი ამ ულამაზეს ტაძართან. ბროცლავში არსებული სხვა ტაძრებისგან განსხვავებით გამორჩეულია ცოტა ბრუტალური სიყვარულის ისტორია. ვაუ, come on. აბა, შევიდეთ და ნახოთ. წამო. ოსტროტუმსკიზე არსებული ტაძარი ყველაფერ დანარჩენთან ერთად საინტერესოა იმით, რომ ერთ-ერთ სივრცეში ზედა სართულზე აღმოაჩენთ აფრიკულ თემაზე მიძღვნილ საგამოფენო სივრცეს. მათი ნაციონალური ტანისამოსი ნიღბები. ბროცლავი ზღაპრული ქალაქია და ამ ზღაპრულობას კიდევ უფრო ამყარებს ამ ქალაქის პატარ-პატარა ჯუჯები, რომელსაც სხვადასხვა კუთხეში გაფანტულს იპოვით. ჰალა მარკეტი, ასე ქვია ბროცლავის ცენტრალურ აგრარულ ბაზარს, რომელიც მართლა ძალიან გავს დეზერტირების ბაზარს, მაგრამ ნუ განსხვავებით ჩვენი ბაზრისგან, აქ ნახავთ ისეთ პროდუქტებს, რომელიც თბილისში მასიურად არის. თითქმის ყველა ტურისტულ ზამკვლევში ჰალა ტარგოვა მონიშნულია როგორც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ღირსშესანიშნაობა. ბროცლავის მთავარი მოედანი, სადაც კონცენტრირებულია რამოდენიმე ტაძარი და ასევე აურაცხელი რაოდენობის ერთმანეთზე მიმაგებული ფერად-ფერადი შენობები, რომელიც პრინციპში წარმოადგენს ბროცლავის სავიზიტო ბარათს. ზუსტად ამ სავიზიტო ბარათს. გავედი დღეს სახლიდან. გასაღები ჩაიგდე რა ჩანთაში. გამოგიტყდებით და ქალაქი ბროცლავის შესახებ ბევრი ინფორმაცია არ გქონდა თავდაპირველად და Voyager 365-ის რჩევის შედეგად აღმოჩნდით პოლონეთის ამ ულამაზეს ქალაქში. მარიამ და რა ზუსტად? იმასაც გეტყვით, რომ Voyager 365-ი იწყებს ტურს სწორედ ბროცლავის და სხვა ქალაქების მიმართულებით და ამიტომ თუ აქ ჩამოსვლის გადაწყვეტთ, დაუცილებლად მათ უნდა მიეკითხოთ. ბროცლავში როცა მოხდებით, აუცილებლად გასიჯეთ ცნობილი ბროცლავური სახელგანთქმული და მათ პრინციპში საამაყო მუბარი. ცოტა ტრანსპორტი სიარული კი დაგჭირდება და ძებნა წვალება, მაგრამ ნამდვილად ღირს ამ ლოკაციის მონახულება შემოლამაზებს. კუჩ ცხადობის მოყვარულებს დაგხვდებათ პატარა არკაში შემოსასვლელი და არკაში შევხოთ რაც მოხდება გაგავიცი.
ერთ სივრცეში შეხვდებით ეგვიპტურისტული სახვით ხელოვნებას, შეხვდებით მუნქს, შეხვდებით გუსტავ კლიმტს, ვიც მალევიჩს, ნახავთ სიქსტის კაპელას. ღირს ეს ლოკაცია მონახულება გამოვა და ჩვენი რეკომენდაცია ამავდროულს. ან ცოტა მოშორებით არის, მაგრამ ღირს ტრანსპორტით მოსვლა ამ ადგილის სანახავად. სვიდნიცკას ქუჩაზე დაგხვდებათ უცნობი ადამიანები, რომლებიც არიან 1980 წელს დაღუპულებიან გაუჩინარებულები. ისინი იწყებენ ჩასვას მიწის ქვეშ და გზის მეორე მხარეს ამოდიან.